დღეს მძიმე საჩუქარი გვაქვს. დათო. ოპა. აი რო თქვი რომ სოფლის მეურნეობაზე მინდა გადავიდეთ რაღაცა, ჩვენც ვიფიქრეთ რომ გადაგიყვანოთ ჩვენი სპონსორი ნიკოლას სუპერმარკეტები და უამრავი ევროპული საქონელი გამოჩნდა და არის ექსკლუზიურად ნიკოლაში და ერთ-ერთი ეს არის ოუთლი, ეს არის შვედური ბრენდი, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მცენარეული რძის. ამ შემთხვევაში თითქმის მთელი ასორტიმენტი გაქვს, ძალიან ცნობილია, ძალიან უყვართ ყავის მოყვარულებს, იმიტომ რომ კარგ ქაფს და გემოს აძლევს და გარდა ამისა არის ვანილის და შოკოლადის, რომელიც პირდაპირად შეგიძლიათ დალიო. ამას გახსნი, დამიძახებ, იქვე ვარ. ყავა ეხა შენც გექნება. ხო, ეგ არ მომატანინოს, ხო, რო არ მათრევინო, რო არ მათრევინო. გასაგებია. გარდა ჩვეულებრივი დასალევი და ყავის გარდა გამოიყენება ფაფებში გინდა, დესერტებში გინდა. კი, ვიცი ეს. აა, იცი ეს პროდუქცია. ხშირად ანუ ეს კონკრეტულად ეს არა, მაგრამ თუ იცი და იცი, ჩვენც მლომად გვაქვს. ექსკლუზიურად ნიკოლას სუპერმარკეტებში მიხვალ და აიღებ ჩემი სახელი. ეხა არ გეგონოს რომ გართმევს, გადავდებ და არა, არ არის პრობლემა.